მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ქენდის. მე კი მისი წამყვანი ნინა ჭიხორია ვარ. დღეს ძალიან ნიჭიერი სტუმარი გვყავს, ფრიდონ ცუხიშვილი. გაგვეცანით. გამარჯობათ. მე მქვია ფრიდონ ცუხიშვილი, სწავლობ 153 სკოლაში, ვარ მერო კლასში. რა არის შენი ჰობი? ჩემი ჰობი არის კალათბურთის და ფეხბურთის თამაში მეგობრებთან ერთად. რომელი მეზე დადი ხარ? კი, დავდივარ კალათბურთზე. მოიკითხოთ თქვენი მასწავლებელი მაშინ. გამარჯობათ ზურამას. გამარჯობა. სკოლაში შესახებ როგორი საუბრობთ? სკოლაში ბავშვები ერთობით ხოლმე, როგორც ყოველთვის დასვენებებზე. მიყვარს ასევე ბიოლოგია, მათემატიკა და ინგლისური. გამორჩეულად რომელი საგანი გიყვართ? გამორჩეულად მიყვარს ბიოლოგიის საგანი. რატო გიყვართ ბიოლოგია ხოლმე? ბიოლოგია იმიტომ მიყვარს, რომ ჩემი მამამისი პროფესია მინდა იყოს ექიმობა და როგორც იცით, ექიმობას ბიოლოგია სჭირდება აუცილებლად. რომელი ფილმი გიყვარს? მე მიყვარს ფილმი გადაცემა. რომელი ქართული ფილმი გიყვარს? მე ქართული ფილმებიდან ბევრი მიყვარს, მაგრამ გამორჩეულად შერეკილები. შერეკილები რაში გიყვართ? სახალისო არის და სასაცილოც. ვიცი სპორტზე დაიხარც და რომ სპორტზე. კალათბურთზე დავდივარ და ძალიან მიყვარს სპორტი. რომელია შენი საყვარელი კალათბურთელი? თეფური. თეფური? კაია. საქართველოში თამაშობდით თუ საზღვის გარეთ? საქართველოში. ალბათ ზაზას ფაჩულიეთ ძალიან მოგწონთ. კი. თქვენი ოჯახის შესახებ როგორია? მოგესალმებით. როგორც ყველა ასევე მეც მყავს ერთი დედა და мама, ყავს ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 14 წლის, ქვია ნიკოლოზი. დედა ჩემს ხათუნა წოწკოლაური ქვია, ხოლო мама ჩემს ჯაბა ცუხიშვილი. რა დაიწყისა თქვენ ძა? 14 წლის. 15-ის. და როგორ ერთობით შედა? თამაშობთ ხოლმე ერთად ტელეფონში. მარტო ტელეფონში? არა, ხანდახან გარეთაც გავდივარ, მაგრამ უმეტესად მე გავდივარ ხოლმე გარეთ. გარეთ რას თამაშობთ ერთად? მაგალითად კალათბურთს, ფეხბურთს და ასევე პასუბანასაც თამაშობთ. სუპერ ძალა რომ გქონდეთ, რომელი იქნებოდით? რომელი პერსონაჟი იქნებოდით? მე ვიქნებოდი რკინისკაცი. რკინისკაცი. რატო მოგწოთ პერსონაჟი? ძალიან კარგი სუპერ ძალა აქვს, ასე ვთქვა, და არის განვითარებული. სუპერმენი არ იქნებოდით? არა. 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 აგინათ? არა. ფრენ არ გიტათ? არა. შავი მე მინდა მაგასაც. მე მაგრამი და სუპერ ფილმერი. ძალიან კარგი. ყველა ქვეყანას გადავიფრენდი მე. მე ლაპარაკებით თქვენ კლასელების შესახებ. მოგეკავეთ. მოუკითხავ აქედან ჩემ კლასელებს. ასევე ჩემი კლასელები არიან ძალიან თბილები და ასევე მეგობრულებიც. განსაკუთრებით ანდრია ჭიხორია და ასევე ეს სხვებიც. დიახ. რაზე ოცნებობთ? მე ოცნებობ, რომ ვითამაშო პროფესიონალურად კალათბურთი და ვიყო ძალიან კარგი ექიმი. ვინ გინდათ რომ გამოვიდეთ? მე მინდა გამოვიდე ექიმი. ექიმი გინდათ? დიახ. ესე ექიმობაც კაია. საფხულში სად ისვენებთ? საფხულში ვისვენებ ჩემს სოფელში. სოფლებში, ჭოპორში და ადგილში. წარმოშობით ჩაიდან ხართ? წარმოშობით ჭოპორტიდანაც და ადგილიდანაც. ესე მოგწონთ? კი. ვერთობით ხოლმე ბავშვები გარეთ, ასევე ზამთრით ჩავდივარ ადგილში და უცი გავთ ხოლმე. რომელი მხარე გიყვართ საქართველოში? საქართველოში ყველა, მაგრამ უფრო აფხაზეთისკენ წავა. იმედი მაქვს რომ აფხაზეთს და ყველა ერთად წავალთ იქ დასასვენებლად. კიდე გველაპარაკებით შენს მეგობრებზე? კი, მყავს ბევრი საუკეთესო მეგობარი,
გამოვარჩევი, მაგალითად ბექა ქვიჭირიშვილს ძალიან მეგობრული არის, ასევე თბილი ბავშვიც და საყვარელიც არის. აქედან მოვიკითხავ ბექას. გამარჯობა. ტელეფონში რა თამაშებით თამაშობთ? ტელეფონში ხანდახან NBA Live Mobile-ს, ხან კიდე FIFA-ს. გეხმეთ როგორ ეგეთი თამაშები და ძალიან საინტერესოა. ნატრის თვალი რო გქონდეთ, რას გააკეთებით? ნატრის თვალი რომ გქონდეს, გავასოცხლებდი ჩემი ბებოს და ჩემი ბებოს ძმას. სოფლიოში რომელი ქვეყანაში ყავთ? სოფლიოში მიყვარს იტალია და ასევე იაპონიაც. სადის სურვებით წასვლას? მე ვსურვებდი საფრანგეთში. ცხოველები ან ფრინველები გყავთ სახლში? არა, სამწუხარო დაანამდებს. მარა, რომელი ცხოველი ან ფრინველი გყავთ? მიყვარს ცხოველებიდან გელი და ფრინველებიდან არწივი. გელი სარგიშინიათ? არა. სახლში ყოლიებით? სახლში არა, მაგრამ შეიძლება ფუთი ყუში ან ძაღლი ყოლა. და უფრო გინდა ყოლას თუ ზღვა? ზღვა. ზღვა ძალიან მიყვარს. ცურვა მიყვარს მეც ძალიან. თქვენც ასევე ხო? კი. დიახ. თქვენს ბაბუ, თქვენს საყვარელებზე და ბაბუაზე ხო არ მოგუყვებით? ბაბუა ჩემი არის ფრიდონ წოწყოლაური. და ბებია, რომელიც გარდამეცვალა სამწუხაროდ, ერქვა მარადი ბედოშვილი იყო. პაპა ჩემი სულ დაბადების დღეზე მე და ჩემს ძმას გვაძლევს ხოლმე ასლარს და იმას რავი რაღაცებს ყიდულობთ და მე ასე ვთქვა ქეიფობთ. შენი ბიძაშვილების და მამიდაშვილების ამბავს მოგეყვებით? ჩემი ბიძაშვილები და მამიდაშვილები მამიდაშვილები ვერთობით ზამთრობით ჩავდივართ იქ ყველა მთელი ჩემი მამიდები, მამიდაშვილები, ბიძა და ბიძაშვილები და ოცი გავყვეთ ხოლმე ასევე ბუნდაობთ როგორც ყველა თოლში აკეთებს. რომელი წელიწადის დრო გიყვართ? მე მიყვარს გაზაფხული. გაზაფხული როგორი ამინდი? ზიანი, რომ ჩავდივარ ეზოში თამაშობ, არც დაწვიმდება, არც მოთოს არაფერი და ასევე გაზაფხულზე რომ დაბადების დღე იმიტომ. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი მამიდა გყავთ. მოგყვებით თქვენ მამიდებს? ჯერ აქედან მოვიკითხავ ჩემ მამიდებს. მაგესალმებით. ძალიან მოიკითხეს. გამარჯობათ. გამარჯობათ. ძალიან მომენატრე. ასევე სახელებით თუ გინდათ მომწეთ. ლუიზა მამიდა, ჯულიეტა მამიდა, მაია მამიდა და მარი მამიდა მენატრებით. ბიძებით შეგიძლიათ მეტყვით? ბიძა ერთი მყავს გოდერძი. გამარჯობა. დაწუნებული ვარ, გავხარდებათ თქვენს მამიდებს და ბიძებს. მოგყვებით მამიდებს? ჩემი მამიდა, რომელიც არის უფროსი, არის ლუიზა ცუხიშვილი. ან ყველა მამიდა და ასევე ბიძაც არიან მოსიყვარულეები ჩვენსადმი. შემდეგ მოდის მაია ცუხიშვილი. ესეც რა თქმა უნდა, მაგრამ მე და ჩემ ბიძაშვილს, ნუცა ცუხიშვილს, მაია მამიდა უფრო მიყვარს, იმიტომ რომ ყველაფერს გვეუბნება და ასევე ძალიან მოსიყვარულეა. შემდეგ მოდის გოდერძი ცუხიშვილი. რომელიც ასე ძალიან საყვარელი ბიძაა ჩემი აზრით. შემდეგ ჯულიეტა ცუხიშვილი მოდის და შემდეგ მარი ცუხიშვილი. ესენიც არიან ძალიან მოსიყვარული მამიდები. მეც მყავს ორი მამიდა, ეთია და ანანა. მეც მოვიკითხავ ჩემს მამიდებს, გაარევარ. ერთხელ მახსოვს სოფელში ვიყავით ჭოპორში მე და ჩემი ძმა. თამაშობდით და შემდეგ ჩავივარდა ერთ-ერთი სათამაშო ეკლებში. უეცადე და ჩავარდი, ჩოხებს ცდილობდი და ჩავარდი. ეკლიანი მქონდა ფეხი, მაგრამ ჩემი ძმა მხიარულებდა და ძალიან მოსიყვარულე იყო მაშინ ჩემი ძმა და ეხლაც. დიახ.
კიდე არ არის ის რა. და და ერთი მახსოვს ადგენში კლასელებთან ერთად ტურნეზე ასები. არ გადახედენია ადგენზე. კლასელებთან არ მახსენდება ამჯერად. ექსკურსიაზე დადიხართ სკოლა. კი, დავდივა. და ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი მასწავლებელი რომელია? ჩემი საყვარელი მასწავლებელი არის მანანა ჩანიშვილი, მარინა ლივინა და ასე როგორც ძალიან მიყვარს მაკა ფარსახაშვილი, აქედან მოვკითხავ ყველას. მე კითხე შენი სკოლის მასწავლებლები, გავარჯოვოთ. გავარჯოვოთ, მიყვარხართ ძალიან. და დირექტორიც დავარჯოვოთ. ჩემი სკოლის დირექტორის სახელი და გვარი. ჩვენი დირექტორის სახელი და გვარი არის თამარ ჭარბაძე. კაცრია? ცოტათი. მაგრამ ძალიან კარგად ხსნის, სიმართლე თქვა, გაკვეთილებს. ხანდახან საჭიროა სიმკაცრეც. ოჯახში დედას ეხმარები ითანავას. კი, ეხმარები. დედასაც და მამასაც. საჭველები და რომელი საჭველი მას? მე მიყვარს მაწვნის სუპი და ასევე ბრინჯი რძით. ბრინჯი რძით. მაწვნის სუპი ისე მეც მიყვარს, ძალიან სასარგებლოა. იცით რა მისაჭვანების გაკეთება? არა. არა? და მე ხერხემა. დედიკოზე და მამიკოზე მოგვიყავით. დედა ჩემი არის ხათუნა წოწკოლაური და მამა ჩემი ჯაბა ცუხიშვილი. კაცები არიან? мама ცოტათი თუ გავაბრაზებ მე ჩემს მამ ამდე გაკვეთილები თუ არ გვეცემება მაშინ. мама ჩემი ცეგრია თუ გაკვეთილები არ იცი კაცია мама ჩემს. ყველა мама ეგეთია. თავისუფალი დრო თუ გაქვს რა საკეთებ? თავისუფალი დრო როცა მაქ ხანახან ჩავდივარ ეზოში თამაშობ მეგობრებთან. კალათბურთს და ასევე ფეხბურთს და ხანდახან თუ არ ჩამოვიდნენ ბავშვები, ვარჯიშობ კალათბურთში. ესე იგი, კალათბურთი განსაკუთრებულად გიყვარს? კი. სამომავლოდ, ესე იგი, კალათბურთელი მინაცა გამოხვიდეთ? არა, ექიმისკენ ხნები კალათბურთი ხობათი დამრჩება. ორივე? და შენი საყვარელი გადაცემა რა არის? ვერ გამორჩენ, ანუ თითქმის ყველა გადაცემა მიყვარს. გამორჩეულად? გამორჩეულად მაგალითად ქენდი. მაცა, დიდი მადლობა ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ფრიდონ ცუხიშვილი. მე კი გემშვიდობებით მოგავალ შემო. ნახვამდის. ნახვამდის.